გამარჯობა. მზად ვარ? დავიწყოთ მაშინ. გამარჯობა. მე ბიუროკრატი ვარ. მე გიორგი მქვია. გამარჯობა გიორგი. ჩვენც ბიუროკრატები ვარ. გამარჯობა. ჩვენც ბიუროკრატები ვარ. პირველად რო გადავხარჯე ბენზინი, რაღაცა საოცარი გრძნობა დამეუფლა და მას მეერე ვერ ვანებებ თავს და ეხა საშუალოდ ხარჯავ ნიუ-იორკელ ტაქსისტზე მეტ ბენზინს. თუ შეგიძლიათ რომ მირჩიოთ რამე, თორე თავს ვერ ვანებებ ჩემით. მე დათო ვარ. მეც ბიუროკრატი ვარ. მე მართალია სამსახურში არ დავდიოდი, მაგრამ აინც ვიღებდი ხელფას, ხო და ისე გამიტკბა და ისე მომეწონა, რომ ერთი 4 წელი კიდე ვაპირებას. მე კი დავდიოდი სამსახურში, მეგობრებო. მაგრამ ხელფასზე დამოკიდებული გავხდი და წელიწადის განმავლობაში ერთი 50000 ავიღე ხელფასები და პრემიები რა. ეხა უკეთეს ადგილას გადამიყვანეს და უფრო მეცველოდები. ხო და თქვენ მირჩიეთ რამე, თორე მე ვერ ვანებებ ჩემს თავს. გამარჯობა. მე ყარყარე ვარ. მე ხელფასი და ბენზინის პრობლემა არა მაქვს, სკამი შემიყარდა. ბაბუსთანაც ვიყავი, წინეებთანაც ვიყავი, ამათთანაც ვარ და კიდევ ვაპირებ კიდე. და მაინდამაინც არ მწყინს ეს ყველაფერი, უბრალოდ მირჩიეს რომ იარეო კლუბშიო. გება გამოსწორდეო. დიდი ოდენობით ბიუროკრატია ვნებს თქვენს ჯანმრთელობას. გვერდითი ეფექტების შესახებ დამატებით ინფორმაციის მიზეღება მიმართეთ საქართველოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურს.